შეუცვლით არ ყოველწლიურად მიმდინარეობს და სლაიდზე წერია და ითქვა სახელმწიფოს აპარატში მუშაობ და მე მართლა უცხოდ ვისურვებდი რომ ოდნა გამოცდილება დაგმოვცეთ მაგრამ გადაცხედავთ მაგრამ არსებობს კიდე უხილავი ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიტყვი the best person to answer this question so I might actually გადა მათემატიკა ყველა უნდა იცოდეს კარგად ორი კითხვაზე დაგხვდეთ თქვენი პირადი მოსაზრებით ახლა სულ ვამბობთ შენ მე არ მახსენდება შემთხვევა როდესაც ეს მუშაობდი თუმცა ამ სტრუქტურაშიაც გადმოვედი საზოგადოების ცნობიერების სამაღლებაზე ეს არის უბრალოდ თითოეული გოლი საზოგადოების ეს იქნება კერპერს არ ქონდეს დასწრება რა ეს მოწყობილობა გამართა დასკვნითი ღონისძიება 16 დღიანი კამპანიის ფარგლებში ჩვენ შევხვდით სხვადასხვა მედია საშუალების წარმომადგენლებს შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა მათ მიაწოდეს ინფორმაცია სამინისტროს მიერ ბოლო პერიოდში ქალთა მიმართა ოჯახის წარმოადგენლების წინააღმდეგ განხორციელებული ღონისძიების შესახებ შეხვედრას ასევე ესწრებოდა ექსპერტი რომელმაც ჟურნალისტებს მიაწოდათ ინფორმაცია თუ როგორ უნდა გაშუქდეს გავსი ტიპის დანაშაულება ფიქრობ მნიშვნელოვანია მსგავსი შეხვედრები და დისკუსია ამ საკითხზე იმისათვის რომ ამაღლდეს საზოგადოების ცნობიერება ისეთი ტიპის დანაშაულის შესახებ როგორც არის ქალთა მიმართ ძალადობა და ოჯახის ძალადობა. უმნიშვნელოვანესი არის რომ მედიის მხრიდან სწორად მოხდეს აღნიშნული საკითხების გაშუქება რომ პირველ რიგში სწორად მივაწოდოთ მსხვერპლებს რა რეაგირების მექანიზმები და დაცვის მექანიზმები არსებობს სახელმწიფოს მხრიდან და მეორე მნიშვნელოვანი საკითხი ეს არის რომ დავიცვათ მსხვერპლები ეგრეთ წოდებული მეორეული ვიქტიმიზაციისაგან რომელიც ხშირ შემთხვევაში არასწორ გაშუქება The U.S. Embassy is proud to support this two-day training for media about how to cover gender-based violence and domestic violence and femicide. We thank our partners at MOYA and the Ministry of Health for their participation and their cooperation. Gender-based violence and addressing it is an important step towards gender equality, which is a human right, which is a shared value. It is a Georgian value, it's a European value, and it's an American value. და ასევე დაიგეგმა მომავალშიც ჟურნალისტებთან ამ უწყების მხრიდან აქტიური კომუნიკაცია და თანამშრომლობა